ქორეოგრაფები ლაშა ჩოფლიანი და ფოთი კულტურული თვალსაზრისით ერთ-ერთი გამორჩეულია და ეს ფესტივალი, რომელიც უკვე წელს მერამდენე ტარდება ფოთში, რამდენიმე ქვეყნის მონაწილეობით და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო ფესტივალის ერთ-ერთი მასპინძელი არის ფოთი. ფოთს ყავს გამორჩეული რამდენიმე ანსამბლი ქორეოგრაფიული და ძალიან მაღალი პროფესიონალიზმია ფოთში ქორეოგრაფიული თვალსაზრისით და ჩვენ ხედავთ, რომ ამ საერთაშორისო ქვეყნების მართლა ძალიან კარგი ანსამბლების ფონზე გამორჩეულად ჩანს ფოთის ყველა ის ანსამბლი, რომელიც მონაწილეობს. ეს ფესტივალი არის ზეიმი ფოთელებისთვის და ძალიან კარგი საშუალებაა კულტურული ურთიერთობისთვის, ქვეყნებს შორის ურთიერთობისთვის, ხალხთა შორის ურთიერთობისთვის და მე ვფიქრობ, რომ ეს მაღალი კულტურული ტრადიცია გაგრძელდება შემდეგ წლებშიც.